მოგესალმე ვით ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან მიხარია რომ მეძლევა თქვენთან შეხვედრის შესაძლებლობა და ეხლა ყველანი ვართ სახლში და მივესალმები ამ ძალიან კარგი ინიციატივას, რომ ესე შემიძლია ეხლა მოგმართოთ და ვისაუბროთ ქართულ თეატრზე, რომელიც მგონია რომ ძალიან დაგაინტერესებთ ის ისტორიები, რომლებიც შეიძლება ბევრმა თქვენთაგან მარიცოდეს, ან იცოდეთ და კიდევ ერთხელ ერთად გავიხსენოთ. მე ძალიან ბევრს ფიქრობ ხოლმე ადამიანები, რომელსაც უწუყობ სახლში ყოფნა, როგორ უნდა გამოიყენონ ეს დრო რაციონალურად და დრო კი არ გაიყვანონ, არამედ გამოიყენონ. და აი სწორედ იმ ადამიანებზე მოვიდა მოგიყვეთ ახლა, რომელმაც დრო გამოიყენეს და ილია ჭავჭავაძის პერიოდის ქართულ თეატრზე მინდა ახლა გესაუბროთ. ილია ჭავჭავაძე როდესაც დაბრუნდა საქართველოში, გადაწყვიტა რომ თეატრი დაერსებინა, იმიტომ რომ ყველაზე ზუსტად ესმოდა ილიას თეატრალური ხელოვნების მნიშვნელობა და წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებასთან, ბანკთან, ივერიასთან ერთად მან დაიწყო თეატრალური ხელოვნების პოპულარიზაცია. ზუსტად მიხვდა რომ იმ არსებული დრამატურგიით ვერ დაიწყებდა სერიოზულ თეატრალურ პროცესებს, ამიტომ ივანე მაჩაბელთან ერთად თარგმნა მეფელირი ილია ჭავჭავაძემ და სწორედ მეფელირის როლის პირველი შემსრულებელიც თავად ილია ჭავჭავაძე იყო. ძალიან საინტერესო ისტორიები იყო ამ სახიობების მოძებნისა, ზოგი მანამდეც მოღვაწეობდა, თუმცა ზოგს ოჯახის წევრები არ უშვებდნენ რომ ამ დასში მონაწილეობა მიეღოთ და ამიტომ აი მაგალითად ნატო გაბუნია იყო იმ პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ულამაზესი მსახიობი ქალბატონი, რომელიც აი წარმოიდგინეთ ახლა მადათოვის კუნძულზე, აი სადაც ახლა მშრალი ხიდი არის, ადრე მტკვარი ორ ნაწილად იყოფოდა და ბუნებრივად წარმოქმნილი კუნძული იყო, სადაც ეს ულამაზესი ქალბატონები ულამაზეს ფარდაგებს რეცხავდნენ ხოლმე ჩაკონდათ მტკვარზე და იქით სატივეს უბანი, აქეთ წისქვილები ჩემობატონო, ვირის ხიდი და შუაში ეს ულამაზესი მწვანე კუნძული და აი სადაც ახლა პრეზიდენტის სასახლეა, ორბელიანების სასახლე, გრიგოლ ორბელიანი ცხოვრობდა იმ სასახლეში და ასე უიყურებოდა და ხედავდა ნატო გაბუნიას, რომელიც საოცრად მღეროდა ამ რეცხვის დროს და როდესაც უკვე ძალიან ცუდად იყო და სიკვდილის წინ კითხეს, რომ რა გინდა თუ ბატონო გრიგოლო, არაფერი არ მინდა, ნატო გაბუნია მომიყვანეთო და ნატო გაბუნიამ დაუკრას დაირაზე და ისე მინდა გარდავიცვალოო და ნატო გაბუნიამ მივიდა და ეს უკანასკნელი სურვილი გრიგოლ ორბელიანს შეუსრულეს. სხვათაშორის გრიგოლ ორბელიანი არ იყო ერთადერთი მამაკაცი, რომელიც მოიხიბლა ნატო გაბუნიას მშვენიერებით, ნატო გაბუნიას მეუღლე გახლდათ აქცენტი ცაგარელი, რომელმაც აი ხანუმა და მზის დავნელება საქართველოს დაწერა ზურაბ ანტონოვმა და აი ხანუმა და რაც გინახავს აღარ ნახავ დაწერა აქცენტი ცაგარელმა, რომელმაც ორივე პიესა მიუძღვნა საყვარელ მეუღლეს ნატო გაბუნიას, შალვა დადიანმა გუშინდელნი ნატო გაბუნიას მიუძღვნა, დავით კლდიაშვილს ძალიან მოწონდა როდესაც ნატო გაბუნია თამაშობდა დარისპანის გასაჭირში მართას ჩემო ბატონო, აგაკი წერეთელმა ერთ ღამეში დაწერა პიესა კინტო, როცა ნახა რომ ტირო და ნატო გაბუნია რომ საბენეფისო სპექტაკლი არ ქონდა და ბენეფისი ნიშნავდა, ესე იგი სპექტაკლის მთელი წარმოდგენილი შემოსული თანხა უნდა აიღოთ ამ მსახიობებს და უკიდურეს გაჭირებებაში უწევდათ ამ მსახიობებს ცხოვრება. დიდი სასიყვარულო ისტორიები ჰქონდა ილია ჭავჭავაძესთან, ნატო გაბუნიას და ამით სარგებლობდა კიდევაც, თუმცა ის მართლა გამორჩეული აქტორული მონაცემების არტისტი იყო ნამდვილად. ილია ჭავჭავაძე იმდენად მძლავრად დაიწყო თეატრალური ხელოვნების პოპულარიზაცია საქართველოში, რომ აი ერთ-ერთი სპექტაკლის წინ გამოვიდა ესეთი დადგენილება: საზოგადოების თავშეყრის ადგილებში აიგრძალოს ქართულად ლაპარაკი. საზოგადოების თავშეყრის ადგილი არის ის ადგილი, სადაც არის ორი ან მეტი ადამიანი ეწერა დადგენილებაში, ან ორ ადამიანს საქართველოში ქართულად ლაპარაკის უფლება არ ჰქონდა. ილია ჭავჭავაძე ჩავარდა საგონებელში, არ იცოდა რა ექნა და ამიტომ გადაწყვიტა, რომ ცოცხლად გაეთამაშებინათ ეს სპექტაკლი, შეკედეს ბიაზის ოთახი, ამ ბიაზის ოთახში დასვეს ბარბარე ჯორჯაძე და თვითონ ამას მუნჯურად, ანუ ჟესტიკულაციით, ცოცხალი სურათების სახით თამაშობდნენ ამ სპექტაკლს, როცა შემოვარდა ჟანდარმერია და ზუსტად მაყურებელს რომ გაეგო, რასაც ისინი მუნჯურად თამაშობდნენ, იმის შესატყვის ტექსტს კითხულობდა ბარბარე ჯორჯაძე.
და ილია ჭავჭავაძემ ჟანდარმერიას უთხრა, რომ ჩვენო არაფერი არ დაგუშავებიაო, ეს ქალბატონი ზისო და თავისთვისო ხმა მაღლა კითხულობსო და თქვენ ხო გიწერიათო, რომ ორი ან მეტი ადამიანიო და ეს მარტოა და ერთი ადამიანიაო და ამიტომ კანონი არ დაგვირღვევიაო და აი ეს ეშმაკობებით, მაგრამ მნიშვნელოვნად და ძირეულად შეძლო ილია ჭავჭავაძემ ის თანამოაზრეებთან ერთად, რომ თეატრალური ხელოვნება დაეწყოთ და 1879 წელს აღადგინეს სპექტაკლი ბარბარე ჯორჯაძის პიესით „რას ვეძებდი და რა ვიპოვე“. ეს არის აღდგენილი ქართული თეატრის თარიღი და ერთი წლით ადრე საქართველოს შემოუერთდა აჭარა. სამაცლიანი განშორების შემდეგ, რომელიც აჭარისტანი იყო და ილია ჭავჭავაძე მსხვათაშორის ენა დავიწყებული არ ქონდა და ეს 300 წელი შეინარჩუნეს, მაგრამ მაინც საკვალია, როცა ხდება კონტაქტი უკვე იქ დარჩა, ისე აღარ განვითარდა ენა და ამიტომ სრულ ფაქტობრივად ძნელი იყო ერთმანეთის გაგება, იმდენად განსხვავებული ქართულით ლაპარაკობდნენ აჭარლები. ამიტომ ილია ჭავჭავაძემ შექმნა ბრიგადები და ამ ბრიგადებით მშენებლო შალვა დადიანიც და ალექსანდრე ყაზბეგი და ვინ არა მიდიოდნენ და წიგნებს კითხულობდნენ ხმამაღლ, ანუ სპექტაკლს კი ერთამაშობდნენ, აი უბრალოდ წიგნებს კითხულობდნენ და უყვებოდნენ ქართულ ენაზე სხვადასხვა ნაწარმოებებს და ამით ქართული ენის პოპულარიზაციას ახდენდნენ, რაც მართლა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და ისეთი იყო ძირეული. სხვათაშორის აი ქართული ენის პოპულარიზაციაზე მე მინდა გითხრათ, აი ხა მსახიობი, რომელიც გარდაიცვალა ესპანეთში სწორედ კორონავირუსის გამო, ეს იყო ახალციხის თეატრის მსახიობი, 22 წელი მოღვაწეობდა ახალციხეში და მე მგონია, რომ აი ეს ადამიანები გმირები იყვნენ, ვინც დაიწყო საერთოდ მესხეთის თეატრის არსებობა 1967 წელს, იმიტომ რომ ქართული ენის პოპულარიზაცია დაიწყეს იქ, სადაც ქართულად 90% ვერ ლაპარაკობდა და მე მგონია, რომ სავალდებულო უნდა იყოს სახელმწიფო ენის ცოდნა, რადგან აი თუნდაც ეს შემთხვევა, რაც ახლა მოხდა, ის მარნეულის კლასტერს რომ ეძახი და ზოგადად არა ქართულენოვან მოსახლეობაში ქართული ენის არცოდნის გამო რაღაცა ბევრი პრობლემები, ეს ყველას ბრალი, არა მარტო იმ მოსახლეობს, ალბათ უფრო მეტი პროგრამა უნდა იყოს, უფრო მეტი კომუნიკაცია ამ ადამიანებთან საჭირო, რომ ქართულად ლაპარაკი შედგეს და ის სწორედ მე მგონია, რომ სამოქალაქო გმირობის ტოლფასი იყო იმ მსახიობების თბილისიდან წასვლა მესხეთში და არაქართულენოვანი მაყურებლისთვის ქართული თეატრის დაარსება, ქართული სპექტაკლების დადგმა და ამით ქართული თეატრის და ქართული ენის პოპულარიზაციის გაკეთება, რასაც დიდ წილად საფუძველი სწორედ ილია ჭავჭავაძემ ჩაუყარა მთელ საქართველოში, იმიტომ რომ მან ფაქტობრივად ამით გააპატიოსნა და ქართული ენა თავიდან ასწავლა ქართველებს აი ესეთი მნიშვნელოვანი თეატრალური დადგმები, თვითონ ერეოდა უშუალოდ და თვითონ და თავის მეგობრებს, რომ აგაგიწერეთ დაწყებული მესხი და კიფიანი და რომელი ერთი არ იყო ამ ამბავში ჩართული ამ და თეატრის ამ პერიოდის თეატრის მსახიობები ასევე იყვნენ ლადო მესხიშვილი, მაკო საფაროვა, ლასო აბაშიძე, აი ლადო მესხიშვილი იყო რაღაც გარჩეული გარეგნობის მქონე მსახიობი, რომელიც აი ცხენით შედიოდა ხოლმე თეატრში და ქალბატონები გიშდებოდნენ და ორმაგსი ხდიდნენ, რომ ახლოდან ენახათ ლადო მესხიშვილი და ჩნდებოდნენ პირველ რიგში, რომ ეყურებინათ და ერთხელ შილერის პიესა გადიოდა ყაჩაღები და ერთ-ერთ როლს, მორის როლს თამაშობთ, კარლ მორი და ფრანც მორის ისტორია თამაშდება და აი ამ სწორედ აი ამ სპექტაკლის მსვლელობის დროს ლადო მესხიშვილი თავს გაყობდა ხოლმე თოკში, ეკიდებოდა, თოკი წყდებოდა, შუქი ქრებოდა და მაყურებელს განცდა ჰქონდა, რომ ეს მსახიობი უბრალოდ გმირის სცენაზე გარდაიცვალა. ერთ დღესაც ლადო მესხიშვილმა გაყო თავი, შუქი ჩაქრა, მაგრამ თოკი არ გაწყდა და ხროტენის ხმაზე ანთეს შუქი და ნახეს, რომ კინაღამ მოკვდა კაცი და უცბად ჩამოხსნეს, გადაარჩინეს ლადო მესხიშვილი, მაგრამ ვერ გადაარჩინეს მისი ხმა, რომელსაც ესე დიდი სიყვარული ჰქონდა განსაკუთრებით ქალბატონებში და იმ წუთში პირველ რიგში მისმა ქალბატონმა მოიხსნა დიდი შლიაპა, ჩაყარა ფული, გადასცა მეორე ქალბატონს, მერე იმან, მერე მესამეს, მეოთხეს, ჩაყარეს ფული და გადასცეს ესე, რომ
წასულიყო მილანში და სახმოსილები აღედგინა პატივცემულ ლადო მესხიშვილს ამ მკურნალოდ. წავიდა მილანში იმ მკურნალმა, რა სახმოსილები ვერ აღუდგა, თუმცა ლადო მესხიშვილმა მერე ქართულ სცენაზე კიდე გააგრძელა მოღვაწეობა, მაგრამ რო ვერ ლაპარაკობდა კარგად სახმოსილების პრობლემის გამო, აი ცდილობდა რომ წამღერებით ელაპარაკა და იმდენად პოპულარული იყო ლადო მესხიშვილი, რომ აი ეს წამღერებით ლაპარაკს მერე უკვე მიყვნენ მიმბაძველები და აი ვერიკო ჯაფარიძე ერთი პერიოდი აკაკი ვასაძე და სხვა მსახიობები ცოტა ესეთი იმ გავლენით საუბრობდნენ სცენაზე, რა ძალიან უხდებოდა იმ პერიოდის თეატრს და რაღაც ალბათ თავის კოლორიტს მატებდა. ვასო აბაშიძე იყო ეს აი გამორჩეული მსახიობის ახალხო არტისტი პირველი ის გახლდათ, რომელსაც განსაკუთრებული ავტორიტეტი ჰქონდათ და მაგალითად როცა ესეთი თეატრის სახელით ვინმე უნდა გამოსულიყო, ეს რაღაცა საღამოების შეხვედრები მთავრობაში მისვლა, სპონსორებთან მისვლა, აი მუხრან ბატონთან ჩავიდა ერთხელ და თხოვა მუხრან ბატონს, რომ იქნება ფული მომცეთო თეატრის უჭირს ძალიანო და მუხრან ბატონმა უთხრა, შენის არა ხარო, ხალხს რო აცინებ ხოლმეო და აბა ერთი შეხტი შეითამაშე და თუ გამეცინება ამ ფულს მე გადაგიხდითო და იძულებული გახდა ეს შეურაცხყოფა აეტანა ვასო აბაშიძეს, შეხტა შეითამაშა და ფული მისცა მუხრან ბატონმა და ამით რამდენიმე დადგმა განახორციელეს. სხვათა შორის ამ პერიოდის მსახიობებს თვითონვე უწევდათ სპექტაკლების დადგმა. არ შეიძლება ვისაუბროთ ამ პერიოდის თეატრზე და არ ვახსენოთ სამშობლო დავით ერისთავის გადმოქართულებული ფრანგული პადრი პიესიდან გადმოაქართულეს სამშობლო და რაღაცა ის იყო პირდაპირ რაღაც მანიფესტი დამოუკიდებლობის იდეისა, თუმცა პიესაში საქართველოს ნახსენები არ იყო, უფრო სწორად საქართველოს რუსეთის ურთიერთობა, თორე საქართველოს როგორ არ იყო გადმოქართულებული იყო, მაგრამ მაინც ყველასთვის გასაგები იყო, რომ ეს სწორედ საქართველოს რუსეთის პრობლემას მეტაფორული გამოხატულება იყო და რაღაც ხალხი ქუჩაში გამოვიდა დამოუკიდებლობის იდეით, უცბად აივნებიდან დროშები გადმოფარე გადმოფინეს თეატრში და აი ეს წერილი კატკოვმა რო დაწერა, რომ ქართველების დროშები ცირკში გადმოფენილ ბაირაღებს გავდაო და მე ამაზე ილია ჭავჭავაძემ უპასუხა და თელი პოლემიკა გამართა. სწორედ ამ სპექტაკლით იყო გამოწვეული ეს იყო რაღაცა აი განსაკუთრებული განაცხადი, რომ აი მომწიფდა აზრი ამ სპექტაკლით გამოიხატა ეს აზრი, რომ საქართველოს უნდა და თავისუფლება. მე როგორ გაგვითარდა ეს ყველაფერი კარგად ვიცით, მაგრამ ნუ აი სამშობლო ძალიან მნიშვნელოვნად მნიშვნელოვანი განაცხადი გააკეთა ერთ-ერთი პირველი დამოუკიდებლობისა. მაკო საფაროვაზეც გეტყვით ერთ ორ სიტყვას. მაკო საფაროვა, რომელიც გამორჩეულად ისეთი სახელოვანი არტისტი იყო, ვასო აბაშიძის მეუღლე, სამწუხაროდ ბოლო პერიოდში სმენა დაუქვეით და არ ესმოდა. იძულებული იყო ძალიან სერიოზული როლებიც კი ეთამაშა, აი ის მაყოლოდებოდა პარტნიორს და ჟესტიკულაციით იგებდა რეპლიკას და მერე პასუხობდა, იმდენად არესმოდა, მაგრამ მაყურებელი ამას ვერ ამჩნევდა და რაღაცა ვერ იგებდა, რომ სვენის პრობლემა ჰქონდა მაკო საფაროვას. აი რაღაცა პატარა ექსკურსივით მოგიყევით ილია ჭავჭავაძის პერიოდის აღდგენილ ქართულ თეატრზე, მაგრამ რომელიც თავისი სირთულეებით იყო სავსე და ილიაც გააგდეს თეატრიდან და აკაკი წერეთელიც და კინაღამც აცემრად შეუცვივდნენ და აკაკი იქამდე მიიყვანეს, რომ დამიწყევლია ქართული თეატრი თქვა, მაგრამ მაინც თეატრი აი ამ ფარული ინტრიგებით და თან რაღაც ზეაწეული გამორჩეული იყო ყოველთვის და არის დღემდე ინტრიგებითაც და ზეაწეულობითაც და აქვე მე მინდა ეხლა გითხრათ, როგორ გაერთოთ სახლში ძვირფასო აყურებლებო, არსებობს ესეთი ძალიან განვითარებული თეატრალური ფორმა, ფორუმ თეატრი ქვია ამას, სადაც განსაკუთრებით იყენებენ ხოლმე ამ მოდელს, როცა აი რაღაც გლობალური პრობლემა ხდება ხოლმე, ეს არის რაღაცა ომია, მიწისძვრა, რაღაცა ტერაქტია და მე ეს მოწყვეტი ჯგუფები ში ამ ფორუმ თეატრით რაღაცა მნიშვნელოვან არტ თერაპიას უტარებენ ამ ადამიანებს და გეტყვით ახლა რაში გამოიხატება ეს არტ თერაპია. მაგალითად ეხლა ჩვენ ყველანი ვართ კორონის
ტყვეობაში სრულიად მსოფლიო ხო? ამიტომ კორონის ტყვეობის მე ალბათ ფორუმ თეატრი და აი პერიოდში როცა ახლა ჩვენ სახლში ვარ ძალიან მოგეხმარება ნებისმიერ თაობაში. ფორუმ თეატრი რა არის? მაგალითად ავიღოთ ნებისმიერი აი თქვათ წითელქუდა. წითელქუდა სადაც შეიძლება იწყება სპექტაკლიც და ნაწარმოებიც რომ დედა ეუბნება წითელქუდას ვაი ახლა შენ კალათი და წადი ბებია სანახავად. და აი როცა უკვე მგელი ხდება და იქ კულმინაცია მდე ადის დრამატურგია ასე რომ ვთქვა რომ და იქ იზამება სიტუაცია, აი იქ უცბად გამოდის მედიატორი და ეუბნება რომ მოდით ახლა ჩვენ გავაჩეროთ სპექტაკლი და ჩვენ შევცვალოთ ფორმამ სიუჟეტისა. აღარ წავიდეს მგელი მოკლექსით, აღარ შეჭამოს ბებია და არ დაწვეს ხუდით და რაკეთ. ამით საბავშვო თემატიკაზე, ბავშვებში, სადიდო თემატიკაზე, დიდებში ჩვენ უკვე რაღაცა სხვადასხვა ინტერპრეტაციას ვეძებთ. რაც ფაქტობრივად მე შემდგომში უკვე ჩვენ პიროვნულ ტრაგედიებში თუ პიროვნულ სირთულეებში გამოსავლის მოძებნაში გვეხმარება და მე უკვე ჩვენ შეგვლობთ რა გამოსავალი შეიძლება უნდა არსებობდეს ამ კონკრეტულ სიუჟეტში და რა გამოსავალი არსებობს ასევე აი ამ დრამატურგიაში, რომ როგორ შეიძლება მაგალითად ბებია იყოს ყოჩაღი და მგელი დაამარცხოს, ან მგელი დაიკარგოს გზაში და ისევ წითელქუდამ გადაარჩინოს, ან პირიქით შეჭამოს წითელქუდას ბებიაც და მონადირე ვერ მოვიდეს და შეჭმულები დარჩნენ. ეს უკვე ნებისმიერი ვერსია და მე უკვე მსახიობები მაყურებლის მიერ შეთავაზებულ ვერსიას გაითამაშებენ, მაგრამ ჩვენ რა კი ახლა ამის პირობები სახლში არა გქონდა, რომ ხიობებთან ერთად გავითამაშოთ ეს სიუჟეტი. ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენ შვილებთან, ოჯახის წევრებთან ავიღოთ ნებისმიერი ნაწარმოები, მივიდეთ ჩუამდე და მე უკვე ჩვენი ინტერპრეტაციით გავაგზავნოთ, აი რა შევცვალოთ, რა დავამატოთ. ამით ბევრად უფრო საინტერესო იქნება მსვლელობა, სახალისოც ბევრს მოიფიქრებთ და დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ სიუჟეტის ძებნაში სიტყვათა მარაგი დაწყებული თქვენი შვილებისთვის ფანტაზიით დამთავრებული და რაღაცა ზღაპრულ სამყაროში და საკუთარ დროსა და სივრცეში მოგზაურობით დამთავრებული ძალიან მეტ საინტერესოს შევძენთ. და ასე იყო ყოველთვის, რაღაცას ვიღებთ ვდით და მე იმაზე სუ ტრანსფორმაცია ანტიკური დრამატურგიიდან და მითებიდან არის უამრავი შემდგომში ნაწარმოები შექმნილი ხო და დრამატურგიული დრამატურგიული ნაწარმოები და მაგალითად რომეო და ჯულიეტა თუ დაწერა შექსპირმა მანამდე არტურ ბრუკმა დაწერა რომეუსისა და ჯულიუსის ტრაგიკული სიზმარი რის მიხედვითაც შექსპირმა დაწერა მე უკვე რომეო და ჯულიეტა ანუ კი არ გადაიწერა ტრანსფორმაცია გააკეთა. დისნეის გააკეთა არაჩვეულებრივი მუთმინმი ჰამლეტის მიხედვით. მეფე ლომი არის სრულიად ჰამლეტის სიუჟეტით, რომელიც შექსპირმა ჰოლინშედის ქრონიკების და ჰამლეტის მიხედვით დაწერა. ანუ შექსპირმა აიღო ჰოლინშედისგან, დისნეიმ აიღო შექსპირისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ტრიალებს და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ამბავზე შეგვიძლია მივიდეთ. სხვადასხვა ქართულშიც უამრავი გვაქვს ესეთი ვერსია, მე განსაკუთრებით მომწონს. რეზო გაბრიაძის გადმოქართულებული ჩვენი პატარა ქალაქი თოთო ვაიდერის პიესის მიხედვით, სხვადასხვა აი ოსტატია ნამდვილი ბატონი რეზო და როგორ გადმოაქვს თქვათ ამერიკიდან ქუთაისში თხრობა, ხო? და მოდით ახლა გავხრიტოთ გლობუსიო. გამოვიხედოთ ამერიკის შუა დღის ძილს მიცემულ პატარა ქალაქში, შევიძინოთ ჯინსები და უკან დავბრუნდეთ. და მოვლენა განვავითაროთ რიონის პირზე შეფენილ პატარა ქალაქზე და მე ერთ-ერთი განმარტება აქ ასეთი სადაცო მატა ბალანჩივაძის ქრივის გაბზარულ თებში შემოწყობილი მოხარშული ცხლის სურნელი ტრელებს. აი საოცარი კოლორიტი, ალბათ მარტო ქუთაისში თუ შეიძლება, რომ აი მატა ბალანჩივაძის ქრივმა გაბზარულ თებში შემოაწყავს მოხარშული ცხალი და წარმოიდგენია რა საოცარი სურნელი ექნება მოხარშულ ცხალს, ესე იგი გასტრონომიულ ასოციაციო რაღაცა ინტიმური სურნელოვანი ასახვა არის ქუთაისის. აი ესეთი სიმაღლეები არსებობს ტრანსფორმაციისა სხვა ნაწარმოებიდან და არაერთი შეგვიძლია ხა
ჩვენ დავასახელოთ არაერთი ხანუმა და კეთო და კონტენტა, რომ რამდენი ვერსია შეიქმნა ამ ყველაფრის. რაც გინახავს, აღარ ნახავ, როცა ჩვენ სულ საუბრობთ ხოლმე და წეგან ახსენე კიდევაც, რომ აქცენტი საგარელმა დაწერა ეს და ნატო გაბუნია მის მეუღლე თამაშობდა კიდევაც ამ ნაწარმოებს. სწორედ რაც გინახავს, აღარ ნახავ, ის მიხედვით არის უკვე ქართული ანიმაციური ფილმი წუნა და წრუწუნა, შენ ბატონო, წუნა და წრუწუნა, რომელიც განსაკუთრებულად საყვარელი იყო ჩემი თაობის ბავშვებისათვის, საერთოდ ეხლა ფერები რო რაღაცა გაფერმკრთალდა, უკვე ჩემი შვილების თაობა მაგალითად ეხლა ჩაურთა იმ დღეს ჩემ შვილს და ისეთი ყურადღებით ვერ უყურა, ალბათ რაღაცა გააფერადებენ და თავიდან უფრო მოეწონებათ ბავშვებს, იმიტომ რომ ახლა ძალიან ჩემ ცხოვრების შემთხვევაში ძალიან სამყარო ანიმაციები, ანიმაციური ფილმები იყო, რაც ჩვენ დროს იყო. და აი ესეთი უამრავი ვერსია არსებობს ტრანსფორმაციისა, მოკლედ აი მეფე ლომით დაწყებული წუნა და წრუწუნათი დამთავრებული, რომელიც დარწმუნებული ვარ მოეწონება თქვენ შვილებს და მოუყვებით. დიდებისთვისაც შეიძლება ანალოგიური თამაშები გააკეთოთ, შეცვალოთ, თქვენ თვითონ ჩაერთეთ ამ სიუჟეტის მოძებნაში და მე მგონი ძალიან საინტერესოდ გამოვა ეს ყველაფერი. ჩვენი ცხოვრება ეხა განსაკუთრებულად დამოკიდებული სივრცეში და სივრცეზე და სულ ნახულობთ, რომ რაღაცა როგორ უჭერთ ადამიანებს მარტო ყოფნა სახლში და რაღაცა ვიგონებთ, წიგს ვერ მკითხულობთ საერთოდ, რომ გულს ვერ უდებთ და რაღაცა დეპრესიული ფონი და რაღაცა რაღაცა 10 დღეა სულ ესე სახლში ვართ საყვარელ ოჯახის წევრებთან და უკვე ამაზე ძალიან ბევრს წუწუნებ. თუმცა არსებობდნენ ადამიანები, რომლებსაც 10 ჯერ და 20 ჯერ მეტი დრო უწევდათ იძულებით მარტო ყოფნა და ძალიან მნიშვნელოვნად ხდებოდნენ ამ მოცემულობას. მე სულ ვამბობ ხოლმე წეგან, რომ დროის გამოყენება და დროის გაყვანა და ამაზე დამაფიქრა არაჩვეულებრივმა მუსიკოსმა მიხაილომ, ვიცით ალბათ ეს მუსიკოსი, მათ მოუწიათ რუსთავში ციხეში ყოფნა მას და მის თანამოაზრეებს, თანამოაზრეებს უკვე შემდგომში, რომლებაც გადაწყვიტეს, რომ ამ პროცესში დაედგა სპექტაკლი და სწორედ მიხაილომ მითხრა ეს, როდესაც მე მივედი და შევხვდი საპატიმროში მათ, რომ ჩვენ არ გვინდა დროის გაყვანა, ჩვენ გვინდა დროის გამოყენება და სპექტაკლი გვინდა დამდგათო და მართლაც ამ ადამიანებმა დრო გამოიყენეს და დადგეს სპექტაკლი, რომლითაც ძალიან საინტერესოდ გაატარეს ის მოცემულობა და დარწმუნებული ვარ, ეს ძალიან სახარისო იყო იმ მოცემულობაში, რაშიც მათ თან არსებობა უწევდა. და მე მინდა გითხრათ მაგალითად ალექსანდრე ახმეტელი, სანდრო ახმეტელი რეჟისორი, რომელიც დაპატიმრებული იყო, სანამ დახვრეტდნენ მას, წარმოგიდგენთ, სულ 12 კაციან საკანში 100-მდე ადამიანის უწევდა ყოფნა და აი იმ დღეების განმავლობაში სანდრო ახმეტელი უყვებოდა მათ საქართველოს ისტორიას და საქართველოს განსაკუთრებულად უყვარდა თავის ქვეყანა და ისეთი ავტორიტეტით და სიყვარულით სარგებლობდა სანდრო ახმეტელი იმ პატიმრებში, როდესაც ამბანის მიხედვით აცხადებდნენ დასახვრეტი ადამიანების სიას. ახმეტელი ხო თავში უნდა ყოფილიყო და რომ გამოაცხადებდნენ ახმეტელი და ადგებოდა, ეტყოდა რომელიმე, რომ დღეს არა ბატონო სანდრო, დღეს მე გავა და აი გავალდა, თვითო დღით უხანგრძლივებდნენ სანდრო ახმეტელს ცხოვრებას ეს ადამიანები, იმიტომ რომ იმ ხელა გავლენა მოახდინა ახმეტელმა ამ ადამიანებზე, რომ წარმოიდგინე ხა სიკვდილ მისჯილთა საკანში ყველა მიცოდა, რომ მათ გარდაუვალი იყო ეს განაჩენი სასრულები, ხო? შესაძლოა ახმეტელი რომ გაიყვანეს და სახროდოთ და ეს სინიზმი რაც ჰქონდა სამჭოთა რეალობას ვეკითხებოდნენ, რომ რა სურვილი გაქვს სიკვდილის წინ და ახმეტელმა გამოიყენა ეს კითხვა და უთხრა, რომ მე არ მინდა, რომ ქართველმა დამხრიდოსო და შეუსრულეს ეს თხოვნა. ასევე ეკითხებოდნენ არჩევნებზე, რომ მიდიოდა ამომრჩეველი თურმე და ეწერა შემოხაზე თქვენთვის სასურველი კანდიდატი და კანდიდატი შეიძლება და ყოფილიყო მარტო ერთი ზოგ შემთხვევაში, შემოხაზავდა იმ ერთს. მოკლედ, და აი ესეთი სანდრო ახმეტელი იმდენად მნიშვნელოვნად რაღაცა ამზადებდა ამ ადამიანებს, რომ იცოდა რა ბედი ელოდა და აი არავინ არ თქვას, რომ სიკვდილის არ ეშინია. ამიტომ ამასთვის რაღაცა აი მორალურ მზაობას აკეთებდა და მართლა აი ალბათ ესეთი ადამიანების სიმძლიერე მნიშვნელოვანია. მით უმეტეს ჩვენ ვიცით, რომ საბედნიეროდ რაღაცა ისეთი
ესეთი უბედურება არ ველოდება და ამიტომ თავარია ვიყოთ სახლში მშვიდად. ანა ფრანკის უყვები ხოლმე განსაკუთრებით ამ პერიოდში და წარმოვიდგინეთ 2 წელიწად ნახევარი თუ სწორად მახსოვს მოუწიათ ყოფნა სადაც სხვენში სადაც დღისით ხმას ვერ იღებდნენ, იმიტომ რომ ქვემოთ კანტორა იყო და გაიგებდნენ, რომ ზემოთ ებრაელები იყვნენ. და 2 წელიწად ნახევარი აი ეს ჩუმად დღე იკანტრონულებს ღამე დადიოდნენ და მე კი დასწორდა ცუდად მარტო მამა გადარჩა ანა ფრანკის ოტო ფრანკებმა რა დანარჩენი სულა დახოცეს მაგრამ მაინც რაღაცა ის მაგალითი იქ ყოფნისა ამათმა ძალიან მნიშვნელოვნად შეინარჩუნეს. აი ებრაელები ვახსენე და მე აქვე რაღი ქართული თეატრის ირგვლივ ტრიალებთ მაინც და ვცდილობ უფრო კარგი ისტორიები მოგიყვეთ ქართული თეატრიდან. მე სულ მაოცებს ნიკოლო რთქიფანიძის გმირობა, რომელიც ქუთაისის თეატრში როდესაც რუსული დასი ჩამოვიდა საგასტროლოდ და სპექტაკლი იწყებოდა ესე ფარდა რო გაიხსნა, ესე იგი რუს ჯარისკაცს გამოყავდა ებრაელი თოკმობული და მოათრევდა ისე და ჯოხს ურტყავდა. და ნახეს ქუთაისში სპექტაკლი იწყება ესეთი მიზანსცენით, სადაც ებრაელებს ესე ეპრობიან, ეს პირდაპირ შეურაცხყოფად მიიღეს და ავარდა ნიკოლო რთქიფანიძე ეს დიდი ქართველი მწერალი ნამდვილად და აი ესე გააჩერა სპექტაკლის გაუსორდა ფიზიკურად ძალიან მსახიობებს და უთხრა რომ ჩვენო ამ ქალაქშიო ებრაელების ასეთ დამოკიდებულებას ვერ ამიტანთ, რადგან ჩვენ საუკუნეების განმავლობაში სხვანაირი სიყვარულით ცხოვრობთ. ნიკოლო რთქიფანიძე ამის გამო დააპატიმრეს კიდევაც და როდესაც გამოვიდა საპატიმროდან, მერე იძულებული გახდა რომ ცოტა ხნით გარიდებოდა ქუთაის. აი ასეთი მაგალითები იყო ყოველთვის ქართულ თეატრში და გიგალო რთქიფანიძემ დადგა ერთხელ ბიძია თომას ქოხინა რომ აგროვებენ ფულს ეს ტყვე გამოისყიდოთ და ნახულობენ რომ ფული საკმარისი არ არის საბავშვო თეატრში და ავიდა ერთი ბავში სცენაზე მაყურებელი და ფული ჩაუგდო რომ ესო ჩემი ფულიც დაამატეთო მე აყვამბავ სხვა ბავში კიდე სხვა ბავში და მიხვდნენ რომ რაღაცა განსაკუთრებული მოხდა იმ დღეს, იმიტომ რომ რაღაცა სიუჟეტი, მოვლენათა რიგი, რაც სცენაზე ხდება და დარბაზში მაყურებელი უცად გაერთიან და ამ ერთი სანახაობით და რაღაცა განსაკუთრებული ის უხილავი კედელი დაინგრა და ეს ყველაფერი ერთ სივრცეში განაგრძობდა თანაარსებობას და ესაც არის თეატრის ძალა ალბათ, რითიც გამოირჩევა ბევრი რამისგან, ცოცხალი პროცესი, აი სხვა ყველაფერი ხელოვნების სხვა დარგებს მიუბრუნდები, მერე წაიკითხავ, მერე დაათვალიერებ, მერე და თეატრს მერე ვეღარ, აი იმ წუთში სპექტაკლი თუ ვერ ნახე, მერე უკვე სხვა სპექტაკლს ნახავ, ან იგივე სპექტაკლს, მაგრამ სრულიად სხვა ენერგეტიკით და ტემპო რიტმით და ემოციით განსაზღვრულს. ძალიან ბევრი ისტორიებია ესეთი, როცა მაყურებელზე კარგიც და ცუდიც ერთხელ ტყვია ესროლეს ასაძეს იმდენად დარწმუნდნენ მისი უარყოფითი როლის სინამდვილეში, რომ მართლა ვერ მოზომეს და კიდევ აი აცდა და გადარჩა, თორე შეიძლება და რამე სერიოზული საფრთხე წარმოქმნილიყო. ამ კუთხით ქართული თეატრი, ზოგადად თეატრი არის გამორჩეული, განსაკუთრებული და მე გამეხარდება თუ თქვენ ამ დროს ფემოძიფასო ვაყურებლებო გამოიყენებთ, ჩართავთ უამრავმა თეატრმა, დაიწყო როგორც ქართული ისე უცხოური სპექტაკლების ჩვენება ონლაინ სივრცეში და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს სპექტაკლები, რასაკვირველი ის ეფექტი არა აქვს სპექტაკლის ჩანაწერის ნახვას, მაგრამ ნუ სხვა მოცემულობა და სხვა გამოსავალი დღეს ჩვენ არ აგვაქვს და ამიტომ გონია რომ უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობები და მშვიდად გავაგრძელოთ ცხოვრება ჩვენს ოჯახის წევრებთან ერთად, რადგან თქვა სიმართლე, რომ ამ გაჭედების და სოციალური და ამ აჩქარებული დროის ეპოქაში ჩვენ ვერ ვიცლიდით და ბევრ დროს ვერ ვატარებთ მათთან ერთად და მიხარია, რომ ეხლა რაღაცა სულ უნდა ეძებო, სულზე არ უნდა იფიქროს, სულ უნდა ეძებო რაღაცა ამ წუთში კარგი მხარე და აი ჩემი კარგი მხარე ის არის, რომ უფრო მეტ დროს ნახულობ ჩემი ოჯახის წევრებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომელსაც ჰქონდათ ჩემი დახვის დეფიციტი და ამიტომ გონია რომ თქვენ შეგიძლიათ ეს
კარგად გამოიყენოთ. მოკლედ, რასაც არ ეშველება არაფერი, იმაზე დარდი უარესია. ამიტომ ჩვენ ახლა ნელ-ნელა უნდა მოუფრთხილდეთ ჩვენს ქვეყანას, რათა ჩვენი უპასუხისმგებლობები არ გავრცელდეს ეს სენი, რომელიც მსოფლიოს ებრძვის და რომელიც დამარცხდება იმედია და მოიგონებენ რაღაცა ვაქცინას და ჩვენ ისევ ისე მშვიდად გავაგრძელებთ ცხოვრებას. დახვამდის, გემშვიდობებით, კარგად მზადდებათ.